გამარჯობა, ახალ მედამძღოლებო, მინდა გვერდით სარკეებზე გესაუბროთ და რა განსხვავებაა მარცხენა და მარჯვენა სარკეს შორის. აი ნახეთ ეხლა აქ როგორ ახლოს ჩანს და მარჯვენა სარკეში როგორ შორს ჩანს კადრები. აი ნახეთ, აი ამ სარკეში უფრო ახლოს ჩანს, აი ამ სარკეში უფრო შორს. აი დააკვირდით, ეს რეალური ხედვა არის მარცხენა სარკე, ანუ რეალურად ჩანს საგნები, მარჯვენა სარკეში კიდევ საგნები არის პატარა ბევრად და უფრო შორს ჩანს ვიდრე მარცხენა სარკეში და არა უფრო ახლოს ჩანს ვიდრე არის რეალურად. ანუ არ გეგონოთ ესე, აწერია კიდევაც, ანუ აი გვერდზე. ასე რომ მიაქციეთ ყურადღება, ყველა სარკის ხედვა არის განსხვავებული. და მარჯვენა საჭიანების მფლობელების საყურადღებოდ, ანუ ყურადღებით, ანუ ეს სარკე მარჯვენა ხედვის გაქვთ თქვენ მარცხნივ და ყურადღებით, ანუ შეცდომაში არ შეგიყვანოთ მაგ ფაქტმა, იმიტომ რომ სარკეში რო ჩაიხედავ, გეგონება რომ შორს არის ავტომობილი, სინამდვილეში არის ახლოს. ამიტომ ყურადღებით, ანუ შებრუნებული ვარიანტია, რადგან იაპონიაში და ინგლისში მოგეხსენებათ, რომ განსხვავებული მოძრაობაა მიმართულებებით ვიდრე ჩვენთან. აი შეხედეთ ეხლა ეს მანქანა როგორ ჩანს და აი იქ როგორ შორს ჩანს. ხედავთ? აი განსხვავებები ნახეთ თქვენ თვითონვე. აი დააკვირდით. წარმატებები ყველას. აი ნახეთ ეხლა კიდე მკვდარი წერტილი. აი დაიმალა, მაგრამ გვერდით მაინც გვყავს და ასე რომ მიაქციეთ ყურადღება მაგ ფაქტსაც.